მოგესალმებით პატივცემულ მსმენელებო. გავიდა კიდევ ერთი კვირა ჩვენი წინა შეხვედრიდან და რა გვიჩვენა განვლილმა კვირამ, რა მოვლენები ვითარდებოდა ამ კვირის განმავლობაში, ამ თემებზე გვინდა თქვენთან საუბარი. ნუ რა უნდა იქნა, თქვას, ქვეყნის შიგნით ვერ ხდება ეროვნულ ძალთა ერთად დადგომა, გაერთიანება, რომ ერთიანი ძალით გამოვიდეთ და ხელისუფლებას ხელი ავაღებინოთ ქართული მიწაწყლის და სიმდიდრეების გაყიდვაზე. ჩვენს ირგვლივ რა მდგომარეობაა ეს საინფორმაციოებიდან, ქსელებიდან თქვენთვისაც ცნობილია ირანის ირგვლივ შავი ღრუბელი იკრიბება, იქ ძალიან დიდი შეიარაღება გადაისროლა შეერთებულმა შტატებმა, ისრაელიც თავის მხრივ ემზადება დარტყმებისთვის. გასულ კვირაში ასევე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო დაოსის შეკრება, სადაც დიდი განსაკუთრებული არაფერი არ მომხდარა, გარდა იმისა, რომ შედარებით გრენლანდიის საკითხზე განელდა, ასე ვთქვათ, დაპირისპირება და თითქოს რაღაც შეთანხმებამდეც მივიდნენ. და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ალბათ ამ სისტემის მხილება, გამოსვლა კანადის პრემიერ-მინისტრის, რომელიც პრინციპში მხილება იყო არსებული სისტემის. ასევე ჩვენ ალბათ დავილაპარაკებთ ორიოდე სიტყვით შევეხებით მორიგ თავდასხმაზე, როგორც ჩვენზე, ასევე ბატონ აკაკიზე და იქნებ საერთოდაც არ ჩაგვეთვალა პასუხის აუცილებლობა, შეიძლება არც არსებულიყო, რომ არა თვითონ ბატონ აკაკიზე თავდასხმა რამდენად მორალურია, რამდენად ზნეობრივია სამი წლის გარდაცვლილი ადამიანზე თავდასხმა, როცა იცი, რომ ის პასუხს ვერ გაქცევს და ცილისწამებლური გამოსვლა. დავიწყოთ ამ თემაზე, კახა, ნავიცი. კი ბატონო. მივესალმებით ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს. მოკლედ, ბევრი რომ აღარ ვთქვათ ხოლმე, იმდენად თავბრუდამხვევის სიჩქარით ვითარდება მოვლენები მთელ მსოფლიოს მასშტაბით, აგერ დაოსის ცნობილი შეხვედრის გარჩევები ალბათ კიდევ კარგახანი გაგრძელდება, თუ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რამ არ მოხდა ჩვენ სამეზობლოში. ყავს საზღვარგარეთის ამბების სპეციალისტები, დეტალურად ვიხილავთ, დეტალურად ხდება განხილვა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს საკითხების სპეციალისტები გვაკლია. რა გვეშველება ჩვენ და საით მივდივართ. საშველი რაშია. აი ამაზე ნაკლებად ყავს ექსპერტები. და საერთოდ ახლა აქცენტის გადატანა განსაკუთრებით მმართველი წრეებისა და პროპაგანდისტების მიერ, ვინც არაბიზაციის საკითხს არ განიხილავს როგორც პრობლემას და პირიქით სიკეთეთ გვისახავს, განსაკუთრებული მონდომებით იწყებენ ევრობიუროკრატიის მხილებას და თუნდაც ტრამპის deep state-ის აგენტი ყოფილაო და ასეთი ტიპის საუბრები. მათ გარეთ მიმდინარე ამბებზე სპეციალიზაცია და იქ მიმდინარე მრუდი ამბებზე საუბარი უკვე აქტივში აღარ ითვლება. შენ როგორ ახარ, შენ რას არ მოადგენ. ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი. ძალიან გავს ქვეყნის საქმეს ადამიანების საქმეებსაც, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, ანდაც შეგვხვედრიათ პიროვნება, ვინც თავისი ახლობლის ან სხვის მუდმივ კრიტიკასა და განკითხვაშია, რომ აი ეს როგორი ცუდია, როგორი ასე შემდეგ და უმეტეს შემთხვევაში ასეთი ადამიანები თვითონ არიან განსაკუთრებულად ავი ბუნების მატარებლები და განსაკუთრებულად დაცილებული ადამიანობისგან და ამის გადაფარვას ახდენენ სწორედ სხვა ადამიანებზე აუგის გამუდმებული ლაპარაკით. ასეთი შთაბეჭდილება იქმნება სადრეისოდ რა პროპაგანდამ, სამთავრობო პროპაგანდამ რა ხასიათიც მიიღო. მიდის მხილება ევროკავშირის, თითქოს და ეს 64 იყო ჯერ ისე დასახეს და ნამდვილად 64-ს არ მოდგენ და ეს იყო პოლიტიკური რელიგია,
რომელსაც დიდი რუდუნებით მივდევდით და ახლა გახდა ნომერ პირველი განკიქების საგანი. გავიგეთ რაც არის. ღვთაებრივი მოწოდებით ჩვენ უნდა მივდიოთ ნეიტრალიტეტს განსაკუთრებული სტატუსით და ყველასთან თანაბრად კეთილ მეზობლურად. აი ამ ფორმატში უნდა ჩავჭდეთ, რათა გადავრჩეთ. მიადგეს ახლა მთავრობა და ან ევროკავშირის ლანძღვა დაიწყოს თავის დროზე ანტირუსულ ავტობუსში და მატარებელში ჩავჭეკი და ვამსხვერპლეთ ორი რეგიონი. ახლა ევროპა და დასავლეთი არასწორი ეს არის მცდარი. ჩვენ უნდა ჩავიხედოთ ჩვენ შიგნით, ჩვენ სამშობლოში. ჩვენი საქმე არაა როგორ იცხოვრებს ევროპა. კი, ახალი სიტყვა, ასეთ რამეს გვეუბნება. ესე იგი, ახალი სიტყვა არავის არ ავალებს, რომ როგორც ჩვენ გვესმის, რევოლუციური ექსპორტი გასწიო. სხვის საქმეებში ჩაერიო. ყველამ თვითონ უნდა იზრუნოს თავის გამოსწორებაზე. როცა ჩვენ ვისი ჩამრევები ვართ, ჩვენ უბრალოდ ასეთი პოლიტიკით აღვძრავთ ისეთ დინებას, რომელიც ჩვენ გაგვანადგურებს. მტრობაში როცა გადავზრდით და დაპირისპირებაში როცა გადავდით, ეს სახელმწიფო პოლიტიკა თუ აქცევთ, რომელიმე დიდ ძერჟავასთან დაპირისპირებას, ამით ჩვენ თავს გავანადგურებთ. მეტი არაფერი. მაგრამ ზოგადად სხვების საქმეებში ჩარევა ვითომ დემოკრატიის და ვითომ სიკეთის დამკვიდრების საბაბით სინამდვილეში ეს არის სხვაზე გაბატონების და სხვა ქვეყანაში შეჭრის საფენელი უბრალოდ. და გამოყენება იქ არსებული პრობლემატიკის და იმ პრობლემების გადაჭრა არ ხდება, რასაც ხელზე იხდებს გარედან ჩამრევი, ვითომ იქ დემოკრატია არ არის, ვითომ იქ ადამიანის უფლება ილახება და ასე შემდეგ და უნდა მივიდეს და სიკეთე და ცივილიზაცია მოუტანოს, ცივილიზაცია და სიკეთე კი არ მიაქვს. უბრალოდ იქ არსებულ სიმდიდრეებს ეუფლება და იწყებს მის გამოზიდვას. აი პრაქტიკით ცხოვრობს და სწორედ კანადის პრემიერმა ამ მავნე პრაქტიკის შესახებ ძალიან მაღალი ტრიბუნიდან გააცხადა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დადებითად შესაძლებელი სწორედ არის კანადის პრემიერის ეს განცხადება. მთლიანობაში ეს ემსახურება მსოფლიოს მახინჯი წესით ცხოვრების მხილებას. ეს ძალიან მოკლედ რაც ხდება, ალბათ ირანის საკითხს შემდეგში მოვახერხებთ და თუ დრო გვეყოფა და შევეხებით. ახლა რა ხდება ქვეყნის შიგნით უშუალოდ იმ საქმესთან დაკავშირებით, რა საქმეც 1995 წლის 9 იანვრის დღის 2 საათიდან გაცხადებულად რომ დაიწყო. უფლის სიტყვის გაცხადება და მასთან ჩვენი დამოკიდებულება. ეს გადაწყვეტს ჩვენი ქვეყნის და არა მარტო ჩვენი ქვეყნის ბედს. არის ასეთი შემოტევა, გვეუბნებიან რომ ასკაციანი ყრილობა, პარტიული ყრილობა, ეროვნული ყრილობად გაასაღეთო და ამით ერს ნამდვილი ეროვნული ყრილობის საფრდენი მოუხსპეთო. აკაკი ჯორჯაძე კაბალისტიკი იყო და მეორედ მოსული საკითხებსო კაბალისტიკით ვერ ახსნისო ვერც ერთი სხვა კაბალისტიკიო და მით უმეტეს დაბალი დონის ბლოგერები კიდე, ახლა ეგ თლად მიუღწევადია და აბსურდია, მოკლედ რო ვთქვათ. ბატონი აკაკი მასონებთან აწარმოებდა გარიგებასო ერთდროულად და ბოლოს ენუქი, თორდია და არიან ადამიანები, ვინც ასეთნაირად წარმოჩიდნენ ახალი იერუსალიმის პროექტს ემსახურებოდა ბატონი აკაკიცო. მოკლედ ახლა ამ ბრალდებებს გარკვეული პასუხი თავისთავად ჭირდება. ახლა პიროვნება 3 წელია ცოცხალი არ არის, ჩვენს გვერდზე არ არის თავისთავად თვითონ ვერ გასცემს პასუხს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პასუხი არ გაეცემა. ახლა ეს არ მივაქცევდით დიდად ყურადღებას, ლანძღველი ყოველთვის გვეყოლება, ვერ გავამახვილებთ ყველა მიმართულებით ყურადღებას, თავისთავად ცხადია.
გასაკვირი უფრო ის იქნებოდა, რომ ასეთები არ გამოვლენებები არ ხდებოდეს დრო და ეს ამას ჩვენ მიჩვეული ვართ უკვე რამოდენიმე ათწლეულია. აი ამ რეჟიმში გვიწევს ცხოვრება. პერიოდულად ას მეორდება და ამიტომ ჩვენს პერიოდულად ვალდებული ვართ რომ პასუხები გავცეთ პერიოდულად. ასეთ თავდასხმებზე ძირითადად მიდიან ადამიანები, რომლებიც სოციალურ ქსელში სახით არ ჩანან. ჩვენ ყავენ ადამიანები, რომლებმაც მემასონეობა გაიხადეს პროფესიად. ესე იგი, ვინ არიან მასონები საქართველოში, მსოფლიოში, რას აკეთებენ, როგორ მოღვაწეობენ და ასე შემდეგ. პროფესიად გაიხადეს. უყვართ ფაქტებით საუბარი, ოღონდ სახეს არ აჩენენ, მაგრამ აქ ჩდება კითხვა. სახეს რატომ არ ვაჩენთ? იმიტომ რომ მასონებს ვიმალებით? ეს სოციალური ქსელები მათი შექმნილია და ზეპირად იციან ვინა ვართ. ესე იგი ჩვენ სახეს უმალავთ საზოგადოებას და რატომ უმალავთ საზოგადოებას სახეს, ესაა მნიშვნელოვანი. რა მიზანს ვერ სახურებით. აი ჩვენ არაფერი გვაქვს დასამალი, ეს არის ღია, ვერც დამალავთ ძალიანაც რომ გვინდოდეს ციფრული ეპოქის პერიოდში გვიწევს ცხოვრება, ამხელა დაზვერვის სისტემებია ჩართული და ძველებური კონსპირაცია არ არსებობს, ეგარ ტყუილი. საქართველოს არ შეუძლია იყოს კონსპირაციის რაღაც შემქმნელი ქვეყანა, ის კი არა, სოფლიო ძესახელმწიფოებსაც კი უჭირთ გააკეთონ თუნდაც სამხედრო მიმართულებით რაღაც ისეთი, რომ მეორე ძესახელმწიფომ ამ შესახებ არ იცოდეს და ვერ გაშიფროს. აქ ძესახელმწიფოებზე ლაპარაკი, ისინი კი, მაგრამ დანარჩენი რიგითები ვართ აბსოლუტურად გამჭვირვალე, თუ კი მათ აინტერესებთ. და თუ კი ჩვენ რაღაცა წონათობას წარმოადგენთ საზოგადოებაში. ესე იგი, რატო მალავთ სახეს? ძირითადად ასეთ ტიპის თავდასხმებსაც, რომელიც გაჯერებულია უმაღლეს ცილის სამებით, ასეთი უსახო ადამიანები ახდენენ. ნუ ალბათ მე მგონი აქაც ყველაფერი გასაგებია რა. ეხლა ესეთი ადამიანები საკმაოდ დეტალურ ცნობებს ავრცელებენ ხოლმე, ისეთ ცნობებს, რაც რიგითი ადამიანებისათვის არ არის ხელმისაწვდომი. და საკითხავია, რა სპეცსამსახურებზე მუშაობენ და საიდან აქვთ ეს დაწვრილებითი ინფორმაციები, რაც რიგითი მოკვდავის ხელში რომ არ ხდება. ვინ აძლევს ამ ინფორმაციებს და რა დანიშნულებით? რა დანიშნულებით იყენებს შემდეგ. ეს საინტერესო გასარკვევი საკითხებია და ასეთნაირად უნდა მიუდგეთ ამ სფეროში და ამგვარად მომუშავე პიროვნებებს. რაც შეეხება მემოსონეობა, ცოტა არ იყოს და ირონიულად ვახსენებთ ამ საკითხს და რატო ვახსენებთ? იმიტომ რომ მემასონეობა და იქ ვინ სად გოდების კედელზე შუბლი ურახუნა თუ არ უკაკუნა ეს ბუდეში ცოტა ვაჭარბებ ალბათ. ეს უკვე აღარ არის რაღაც განსაკუთრებული და რაღაც ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის კვალის ძიება იმ პირობებში, როცა დათვის ახეზეა. დათვს ხედავდნენ და კვალს ეძიებდნენ. კვალს უკვე აღარ უნდა დიდი ძიება. მასონური გეგმები და ეს დიდიადი გეგმები, ეს უკვე ღიად კეთდება, ღიად ხორციელდება და დანარჩენი წვრილბანებში გახლართვას არა დიდი მნიშვნელობა. ამის შესახებ 95 წლიდან ჩვენს გამოცემებში მუდმივად იბეჭდებოდა და საზოგადოებას ეწოდებოდა ინფორმაცია, იგივე სიონიზმის ბრძენთა კრების უქმების ამონაწერები, თალმუდიზმის ფარული ცნებები, კი ბატონო. და ასე შემდეგ. ეს პიროვნებები ფაქტებით ლაპარაკობენ და მაშინ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ მაგ ფაქტის აფარება შეგვიძლია, როდის გამოიცა ეს გაზეთი მეტი სინათლის 55 ნომერი, რომელმაც ფარდაახადა, ღიად გამოიტანა და საზოგადოების მსჯელობის საგრაფიკო რა ძალიან მნიშვნელოვანია. დააკავშირა სიონის კრების ბრძენთა ოქმები თალმუდიზმის საიდუმლო დახურულ ცნებებთან. უნდა ითქვას, რომ ამ საკითხებზე იყო ცნობები, ოღონდ იყო დაფარული და ყველამ იცოდა, რომ ვინც ეს საკითხები წინ წამოწია, ის ადამიანები ცოცხლები არ დარჩნენ. ბატონი კი ამბობდა, მოვიდა დრო გაცხადების. ჟამი დადგა ასეთი, რომ ეს ცნობები უნდა გამოვიდეს და ეუწყოს საზოგადოებას, მსოფლიოს, ადამიანს, რომ გზა დაუპისაა და თავში ვინც არიან ამ სისტემის
თავს რაც წარმოადგენს, წარმართველ ძალას რაც წარმოადგენს, მისი მიზნები გამოკვეთილად ანტიქრისტიანულია. ჩანაფიქრები ანტიადამიანურია. და ფორმაციის შეცვლაზე თუ ალაპარაკი, მაშინ ეს უნდა იცოდე, რომ მახინჯია ცენტრში ქრისტიანული სული არ დევს, ანტიქრისტიანულია. ამიტომ ამის გამოვლინება იყო საჭირო და თქვა, რომ ეს დრო დადგაო და დაიწყო და გამოსა გაზეთი. ჩვენ შეგვიძლია დოკუმენტურად დავდო და ვაჩვენოთ. რომელ წელშია გამოშვებული და მაშინ თვითონ დაალაგონ ლიტერატურა, როდიდან დაიწყეს ქართველებმა მასონობით დასაქმება და ხარისხების დაცვა და რამე. ამის მერე მოხდა, გაოცებულები უყურებდნენ ეს ასაკეთებსო. მაგრამ რომ მიხვდნენ, რომ ამის გამო ეს კაცი არ მოუკლავთ, იმიტომ რომ დრო დადგა ასეთი, ისი დროც დგება, ის კეთდება. და დრო ადამიანის ხელში არაა. ჩვენ ძალიანაც გვინდა, რომ ამ დროსაც ჩვენ მართავდეთ, მაგრამ ვერ მართავთ. დრო გმართავს და დროში გმართავს ის, რომელმაც გაგვიცხადა, რომ რა დროა ეს. ეს არის ის დრო, როცა ყველა იმ საიდუმლოს უნდა ახდო და ფარდა, რაც მანამდე იყო დახურული, დამარხული, დაკეტილი, გასაიდუმლოებული. და მის მერე რომ დაინახეს, რომ ამის გამო პიროვნება დარჩა ცოცხალი მწერალი და საზოგადო მოღვაწე. შემდეგ უკვე ეს თემად გაიხადეს, საყელყურო თემათაა უკვე ქცეული მასონობის თემა. ინტერნეტი ქსავსე აუარებელი მასალებით. ეს უკვე აღარ არის რაღაც განსაკუთრებული. განსაკუთრებული ახლა არის და ლაკმუსის ქაღალდი ახლა არის ის, რომ უკვე გამოჩნდა ღიად გამოჩნდა, რომ მიმდინარეობს ქართველი ერის ფარული გენოციდი. და როგორ გავაჩეროთ, როგორ შევიკრათ, როგორ დავკავშირდეთ ქართველები ერთმანეთთან, რომ ეს პროცესი გავაჩეროთ. ვინც არაბიზაციას პრობლემად არ თვლის, ვინც ამ მიმდინარე პოლიტიკას უხეშად ტერმინს ვიხმარ აპრავებს, ესაა ამ შემთხვევაში ლაკმუსის ქაღალდი. ის რომელ მხარეზეა, აქეთ ვიმკუჩდებით. იძულებული ვართ პასუხი გავცეთ. სიმართლე ვთქვა, სურვილი არ მქონდა დიდი, იმიტომ რომ არ მინდა რომ მაინც დაპირისპირებებით დავიწყოთ ისევ და ისევ. მაგრამ მხილება საჭიროა, კაცო, იმიტომ რომ ცილის წამებას პასუხი უნდა გაიცეთ. დაპირისპირება ჩვენ არანაირად ჩვენს გეგმებში არ შედის, მაგრამ გაჩუმება და დუმილი თანხმობის ნიშანია. ანუ პასუხის არ გაცემა ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ჩვენ საპასუხო არაფერი არ გვაქვს. არადა 100 კაციანი ყრილობაო, პარტიული ყრილობა, თქვენ ეროვნულ ყრილობად გაასწავლეთ. პარტიულ ყრილობა. ნუ მოკლედ რო ვთქვათ, 1,907,000 ხელმომწერის საფუძველზე, გამოხატული სუვერენული ნების, პოლიტიკური ნების საფუძველზე, რაიონებში, რეგიონებში ჩატარდა ადგილობრივი ყრილობები, რომელ ყრილობებზეც მოხდა დელეგატების არჩევა და წარგზავნა სრულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობაზე, რომელიც ჩატარდა 2002 წლის 15 აპრილს, ხო ხარ მიშლება? კი ბატონო, კი. 2006 ამ დაგვარი განცხადება, რომ 100 კაციანი შეკრება იყო იქ. სხვა რომ არაფერი, ის 2000 კაცია ამ ყველაფრის მოწმე, რომლებიც დელეგატებად იყვნენ არჩეული და ესწრებოდნენ ეროვნულ ყრილობას. ესეთი ურცხვი ტყუილი ცოტა არ იყოს და უხერხულობას უნდა უქმნიდეს ამ ტყუილის ავტორს, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს დოკუმენტი ავაფაროთ გადაღებული კადრები. არსებობს რეგისტრაციის ფურცლები, რომ შემოდიოდნენ დელეგატები და რეგისტრაციას გადიოდნენ შესაბამის მაგიდებთან. არსებობს ვიდეო მასალა ამ ყველაფრის და მართლაც ესეთი ურცხვი ტყუილი, სიცხვილია, ხო, ვერი რო არაფერი აღარა ვთქვა. შენ სწორად აღნიშნე, რომ ასეთი მიდგომა, რომ თავდასხმა გარდაცვლილ ადამიანზე, რომელიც იცი რომ პასუხს ვერ გაგცემს, ხო? რანაირ ჩარჩოებში შეიძლება ჩაჯდეს. ბოლოს და ბოლოს თუ ვინმე სამი ქონდა სათქმელი, 3 წლის წინ ცოცხალი იყო ის კაცი და ეთქვა და ის კაცი თავად გასცემდა ხო პასუხს. რა თქმა უნდა. ჩვენ თქვი შენ და მე ვიმეორებ, რომ ჩვენ აგერ დასამალი არაფერი არ აქვს, დასამალი კი არა,
ვამაყობთ, რომ ვითვლებით ბატონი აკაკი ჯორჯაძის მოწაფეებად, მის თანამზრახველებად, მის თანამებრძოლებად, მასთან ერთად გარკვეული საქმეების კეთებლებად და მისი გარდაცვალების შემდეგ გვაქვს შეიძლება ეს ძალიან ხმამაღალი პრეტენზია, მაგრამ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ იმ საქმის გამგზელებელი, რომელიც ბატონმა აკაკიმ დაგვიტოვა. და აგერ ყოველ კვირას ვზივართ თქვენს თვალწინ და არც სახი გვაქვს დასამალი, არც ჩვენი ვინაობა და საცხოვრებელი ადგილი გვაქვს დასამალი და ადამიანი რატო უნდა ეწეოდა იმ საქმიანობას, რატო უნდა იყო, რა ვიცი, სპეცსამსახურეების თუ სხვა ძალების მხრიდან ჩართული ისეთ საქმეში, რატო უნდა ჩაყვე, რომ საკუთარი თავი და ვინაობა ქონდეს დასამალი და სახე ქონდეს დასამალი. და ესე დაფარული სახით ესხმოდე თავს უდანაშაულო ადამიანს აყენებდა შეურაცხყოფას და რაღაც ბრალდებებს უყენებდა. კი, შემდეგ გავაგზავნებ კიდე ეს წამოწიეს, რომ ასე იგი ბატონი აკაკი იყო კაბალისტიკი და მოკლედ კაბალა ზოგადად წამოიწია. მიმდინარეობს კაბალას ასე ვთქვათ დადებით მოვლენად და დადებით ძალად წარმოსახვა, რომ ეს ყოფილა ძალიან დადებითი და ღვთაებრივი ცოდნა, მეცნიერების წინარე და წინაპარი საწყისები, რომელსაც დაახლოებით 2500 წელია ებრაელი ხალხი თურმე აძლიერებს, მათ აღმოაჩინეს და გააძლიერეს და სრულყვეს. თურმე ამ კაბალის საწყისებში კიდევ ქართული იდო, ეს პიროვნება საკმაოდ მაღალ სიმაღლეზე ამოიყვანეს და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გამოუყვეს ადგილი, ანუ აშკარად ხელისუფლების მიერ არის ხელდასმული. და აი ბატონი აკაკიც კაბალისტიკი ყოფილა და კაბალისტიკით მეორე მოსვლით ახსნა ეს არის შეუძლებელი და ასე შემდეგ, ასე მიყავთ საუბარი და სწორედ ამგვარი ბრალდებებიცაა წამოყენებული. მოდი აქაც მინდა ორი სიტყვით შევეხოთ ამ საკითხებს. რაც შეეხება კაბალას, ბატონი აკაკი ამბობდა, რომ თანამედროვე ქართული ენით იხსნება ეს ღვთაებრივი საიდუმლოებები, მანამ ქართული ენა თანამედროვე სახანზე არ მოვიდოდა იმ დაფარულ ღვთაებრივ საიდუმლოებებს, რაც მოცემული გვაქვს იოანე ზოსიმეს მიერ არის გადმოცემა, რომ ყოველივე საიდუმლო ამ ენაში არის დამარხული. მოდით 100 წილზე აქვს საუბარი და ასე შემდეგ და მანამ ქართული თანამედროვე სახეს არ მიიღებდა, ძალიანაც რომ მოეწადინებინა ჩვენ წინაპარს ვერ გაშიფრავდა. იქ დროზეცაა მითითებული დღეერთი ვითარცა წელი 1000-იო, 4 დღის მკვდარი, ესე იგი 4000 წლის ამ საკითხებს არ შევეხები. ეს ცნობები გვაქვს მოწოდებული. და რას ამბობს ბატონი აკაკი? კაბალა და კაბალება თანამედროვე ქართულით როგორც გაიგება, ისე ეს არის სწორედ ადამიანის დაკაბალების, მასზე გაბატონების საიდუმლო, ასე ვთქვათ, დახურული ცოდნა. ეხლა ეს რამდენად შეესაბამება თანამედროვე მეცნიერულ ცნობიერებას, ეს მეორე საკითხია. რამდენად ცნობს მეცნიერება კაბალისტიკის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს და მის არს, ეს მეორე საკითხია, მაგრამ დაკაბალება არის დაკაბალება. რაც შეეხება 100 ნიშნებში ჩადებულ საიდუმლოებებს, ეს იცოდა ჩვენმა წინაპარმაც, რომ ყოველივე საიდუმლო ამ ენაშია ჩადებული, ეს იცოდა. ჩვენი წინაპრები სხვა მნიშვნელობას ანიჭებდნენ, რიცხვებს, ციფრებს. ეს სხვა დიდი ფილოსოფიის საკითხია და ეს მითითებული არის სახარებაშიც. მაგრამ ის სხვა საკითხია, რომ ჩვენთვის დაფარული იყო ეს საკითხები და რაც მთავარია, დაფარული იყო ჭეშმარიტება, იმიტომ რომ არ იყო დამდგარი ის დრო, ქართული ენა არ იყო იმ ზომაზე მისული და უფლის სიტყვა არ იყო მოსული. ის ცნობები, ის კოდები მოწოდებული არ ქონდა. იქ ლაპარაკი როგორ არის? ახლა იგავებით გელაპარაკებით, დროა და გაცხადებულად გაუწყებთ. ბიბლიაში არის მითითებული 666. მისი რიცხვი სატანის რიცხვი 666-ია. ესე იგი სახარება კაბალისტიკა, ესე იგი
ვინც ახარებას ადგენდა, რაც კანონიკურია. მას მიწოდებული ჰქონდა და იცოდა, რომ მისი რიცხვი უნდა ყოფილიყო 666. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ამ რიცხვის არაფერი ვიცოდით და დღესაც მარჩიელობის საგანია და საფუძველია. არის ხალხი, არის საზოგადოებები, რომლებიც ცდილობენ ახსნან კაბალისტიკით ამ ციფრში და რიცხვში ჩადებული საიდუმლო. ძველი მიდგომებით, ძველი ცნობიერებით, ძველი ინსტრუმენტებით. ბატონმა აკაკი მოიტანა ის, რაც მიიღო. მე ჩემი არ ვლაპარაკობ, ეს ჩემი კვლევის შედეგები არ არის და ამ ტიპის შრომები და არ არსებობს თანამედროვე ქართული ენითო. ეს სრულიად სხვა სიტყვაა, სრულიად სხვა ტიპის ახსნა, ეხლა ეს ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, რომელსაც ტრადიციულ კაბალისტიკასთან საქმე არ აქვს. ტრადიციული კაბალისტიკით თუ ხდებოდა და ხდება ადამიანის დაკაბალება და მსოფლიო დაკაბალებულია გარკვეული მისტიკური ცოდნის გამოყენებით და ის ინფორმაცია, რა ფორმაცია დღეს გაგვაჩნია და რაც განსაზღვრავს კაცობრიობის დაუპის ბედისერას თუ ის არ შეიძლება ფორმაციულად, აქ მოწოდებული გვაქვს უკვე სხვა თანამედროვე ქართული ენით განმარტებული 100 ნიშნებში ჩადებული საიდუმლო და ამბობს ბატონი აკაკი, რაც მივიღე იმას გადმოგცემ და მივიღე ის, რომ ქართული ამბანი, ასომთავრული, ხედრული, ეს არის ქრისტეს ცნობიერების შემცველ მატარებელში მთელი სამყაროს ცნობა და ცნობიერება ჩადებული. რამაც პირიქით უნდა გაათავისუფლოს. კი, რამაც სწორედ გახსნის შემთხვევაში უნდა განთავისუფლების გზა უნდა მისცეს კაცობრიობას იმ დაკაბალებული მდგომარეობიდან. უყურეთ აქ რა ხდება, ეხლა ხდება პირიქით კაბალის წინ წამოწევა, კაბალა ჭეშმარიტება არისო, ეს კარგია. ბატონი აკაკი ამას პირიქით კაბალამ დაგვაკაბალა და კაბალიდან გამოსვლის მეთოდი გვაქვს მოცემული, გადმოცემული მთელი თავისი კოდები. გაზეთ მეცნიერებაში აუარებელი მასალა გადმოცემული, უამრავი ჩანაწერია გაკეთებული და მე ამ თემას არ შევეხები, აქ თავისთავად ცხადია ჩვეულებრივი მორიგი კაბალისტიკის წარმოდგენა და კაბალისტიკის მცოდნეობაზე თავდადება არ არის. და პირიქით ეს ადამიანები, ვინც დღეს კაბალას მაღლა ეწევიან, თვითონ მიდიან, თვითონ იახლდნენ, რომ მაგალითად არის რუსეთში სოფლიო კაბალისტიკის პროფესორი, ებრაელი პირი, რომელსაც ეახლნენ კაბინეტში და უთხრეს, რომ თქვენ რომ კაბალა გაქვთ და ეს ცოდნა გაგაჩნიათ, აღმოვაჩინეთ, რომ მსგავსი რაღაც თურმე ქართველებსაც ჰქონია და ჩვენ გონით, თქვენი უმცროსი ძმები ვართ. გონი. ასეთი ფორმით შევიდა ერთ-ერთი პიროვნება ამ პიროვნებასთან და მსოფლიო კაბალისტიკის შეკრება გახდათ ისრაელში, კაბალისტთა შეკრება და დირექტორთა საბჭოს წევრი იყო მადონა. ცნობილი პოპ მომღერალი რო გახლავთ, ჩვენ რო ისე რო გონია სულ ეს მატერიალისტურად რო წარმოგიდგენია, თურმე ამ ხალხს აქვს თავისი მიმართულებები და მსოფლიოს თავშიც არიან კი პოპ მუსიკა აიღე, კი ფინანსები, კი პოლიტიკა აიღე. ხო, აქ ის სხვა რამეზია ლაპარაკი და ძალიან ვთხოვთ ქართველებს, ნუ წამოეგებით ანკესზე და იმ ცრუ ბრალდებას, რომელიც გადმოგდებულია, რომ ბატონი აკაკიც იყო კაბალისტიკი, ამის ტირაჟირებას და გავრცელებას ნუ დავიწყებთ. მოდი ჯობია, რაც ამ პიროვნებამ თქვა და რაც გადმოგცა და რაზეც იმუშავა და იშრომა, იმაზე ვისაუბროთ და ის ვთქვათ, რაც იყო და როგორც იყო. ქართული ამბანი ასომთავრული არის ქრისტეს ცნობიერების შემცველ მატარებელია. ნათქვამია, თითო 100 რამოდენიმე ათასლეული დაჭირდება თითო 100-ში ჩადებული არსის გაგებაში, რომ გაერკვას მეცნიერება, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად სამყაროს რუკა მოცემული, როგორ, რანაირად მოწოდებული იყო და თითოეული 100 ნიშანი, ჩვენ გონია რომ მექანიკურად იცვლებოდა თუ რაღაც, ჩვენ გვინდა ავხსნათ, რომ ეს ქურუმები ფიქრობდნენ და ქურუმები ალაგებდნენ და ანუ ესეც გვინდა რომ ავხსნათ, რომ ადამიანის ხელით არის დალაგებული, ჩვენ გვინდა ამ ამბანის წარმოშობა ავხსნათ მარტივი და რაღაცის ნახატებიდან გამომდინარე და ეს არის ამბანი, ბატონი აკაკი ამბობს სხვა რამეს. ეს ამბანი არ არის ესეთი მარტივი უბრალო ტექსტების გადმოსაცემი ინსტრუმენტი, ეს არის უზარმაზარი ზეგონიერი არსის მიერ ადამიანებისთვის გადმოცემული კოლოსალური ცოდნის მარაგის მატარებელი. ამაზე
ამას ადასტურებდა ივანე ზოსიმეც და ბატონ აკაკი მეს ბოლომდე გაშალა. ჯობი ამას მიაქციოთ ყურადღება, ვიდრე გავარდეთ და სხვების მიერ შემოქმედებული სტყარო კაბალისტიკი იყო, მამის გახმაურებები დაიწყო. სრულიად საპირისპირო. კი, სრულიად საპირისპირო. ოღონდ თვითო 100 ნიშანს ჩადებული საიდუმლოს გაშიფრას დაჭირდება 1000 წელიც კიო. ახლა ვიტყვით რომ ეს როგორ და რანაირადო და კიდევ კარგი მეცნიერება ვითარდება, მეცნიერებამ ჩაიხედა სიცოცხლის საწყისებში და საიდან, აი როგორ შეიქმნა გენი, როგორ შეიქმნა უჯრედი, ეს ურთულესი სტრუქტურა აღმოჩნდა. საოცარი საინჟინრო ნაგებობა, მიკროსკოპული, საოცარი ინფორმაციის პატარებელი, პირდაპირ აზრია ჩალაგებული, ეს ყოველად გამორიცხულია რომ იყოს მექანიკური პროცესებით მარტივი შემთხვევითობებიდან წარმოქმნილი, ეს არის უდაო ფაქტი და ვდგევართ ამ ფაქტის წინაშე. ჩვენ ამის პროდუქტი ვართ, ჩვენ ვართ სიცოცხლე, მოცემული გვაქვს ეს სიცოცხლე, როგორ საიდან და არსებობს ის, რასაც ჩვენ ღმერთს უწოდებთ, ეს არის ზეგონიერი არსი და სწორედ იმ ღმერთიდანვე გქონდა საწყისიდანვე ეს უზარმაზარი ცნობიერების მატარებული ინფორმაციის გამოსახველი ან ბანი, ეს განსაკუთრებულია. აი ეს აქ ბატონ აკაკის მოტანილი ამაზე გვესაუბრებოდა წლების განმავლობაში. ასე რომ ხო, ახლა რომ ჩვენ გავუტოლოთ ადამიანებს, რომლებიცაც დედამიწა ბრტყელია, ეს უკვე ჩვენი პრობლემა, ან ცილისწამებლები ვართ და ვასრულებთ ძალიან ცუდ დავალებას და სახეს იმიტომ არ ვაჩენთ. ან არ ვიცნობთ უბრალოდ და ჯობია გავეცნოთ. რომ არ შეიძლება გავატოლოთ ბატონი აკაკის ფენომენი, ის მოცემული ინფორმაცია, რასაც ეს პიროვნება ატარებდა თავისი შეგნებული ცხოვრებითა და მოღვაწეობით. იმ ადამიანებთან, რომლებსაც დედამიწა ბრტყელია და აღარ მოვაყოლებ კიდე მრავალი ზღაპრული თეორიები არსებობს საქართველოში, წყავთ ამ ზღაპრულ ილუზიურ თეორიებსაც მინდევრები, ხო, და არ შეიძლება ერთ დონეზე დაყენება. ეს გამოდის, რომ ჩვენ გვინდა მათი საშუალებით აკაკის ფენომენის მოსპობა. ესე იგი ნახინჯი ჩანაფიქრი გვაქვს. ხოლო რაც შეეხება მასონობასთან ბატონ აკაკის გარიგებებს. ჩვენ ყველაზე მთავარს გამოვრიცხავთ და ამის მერე ადვილია რომ გონც და არის გზით წავიყვანოთ, რაც არ უნდა ძლიერი ლოგიკური მსჯელობის უნარი გქონდეს ღრმა ერუდიცია, თუ კი აი ამ ყველაზე მთავარს ვერ მივიღებთ ან არ მივიღებთ, უკვე განწირულია ჩვენი მსჯელობა კრახისთვის. არასწორი მიმართულებით წავალთ. რას გულისხმობ? ჩვენ ვერ გვესმის რა თქვა ამ პიროვნებამ, რა გააცხადა. ეს პიროვნება ამბობდა, რომ თლიანი ბედისწერაა შესაძლებელი კაცობრიობის, იმიტომ რომ არსებული ყოფა ცხოვრებით მივექანებით დაუპისკენ. რამდენჯერ ვიმეორებთ და რამდენჯერ ყოველ წუთს ადასტურებს ამას თანამედროვე მეცნიერული მონაცემები, თანამედროვე პოლიტიკური ვითარება, თანამედროვე ეკონომიკის მდგომარეობა, თანამედროვე ადამიანის სულიერი მდგომარეობა, რაც დეგრადაცია და ასე აღარ გავაგრძელებ ამ მიმართულებით საკაცობრიო კრიზისის სახეზეა. ბატონ აკაკი ამბობს, ახალი სიტყვა იძლევა გადარჩენის გასაღებს, მაგრამ მოდის კრავი, მას შეებრძოლება მხეცს. მხეცს დიდი აკრძალა, ბევრია, ასე შემდეგ. ესე იგი, მხეცს განასახიერებს არსებული აზროვნება, არსებული მართვის სისტემები, თავისთავად პიროვნებებიც, ჩვენც ყველა, რომლებიც ვიკვებებით იმით, რაც აქამდე აქ იყო დედამიწაზე და ეს ახალი ჩვენც მიუღებელია. პირველ ეტაპებზე გვაქვს ჭარბი აგრესია. ამას რაღა უნდა, ეს რას ამობს. მაგრამ ნელ-ნელა ვითარება გვიდასტურებს, რომ კარგი ზით არ მივდივართ, ვერ ვალაგებთ დედამიწაზე ვერაფერს, ისე ჩვენ როგორც გვინდა. და მივექანებით დავუპისკენ. ახალი სიტყვა ამბობს, რომ შესაძლებელია ფორმაცია. ეს პოლიტიკური ნაბიჯი, ეს პოლიტიკურად უნდა გადაწყდეს. ახალი სიტყვა ამბობს, რომ ახალი სიტყვა ყველასთვის ყველა მხეცის სამსახურში ვართ და მასონობაზე თუ უფრო მეტი უნდა, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ თანამედროვეობის აზროვნების ძირითადი წარმმართველი სისტემა მოდის მასონობიდან. ის ლამაზად ციგნობრულად რომ ვსჯელობთ მეცნიერულ
ტერმინებს რო ვიყენებთ და მეცნიერულ ტექნოლოგიებს რო ვიყენებთ, მეცნიერული პროგრესის ავანგარდში იდგა მასონობა. მეცნიერული აზროვნების და ის თანამედროვე ძალიან გვიყვარს ის მოდური საუბრები, ესეც მათ ცენტრებში დამუშავებული მიშელობის აზროვნების მიმართულებებია. მეტი გამომსხივებელი აზროვნების არ იყო დედამიწაზე. დიახ, იქიდან ხელდასხმული მართავდნენ და დღესაც მართავენ ამა თუ იმ ქვეყნებს. იყო ეკლესია აზროვნების წარმმართველი, მაგრამ ეკლესიაზე ათეიზმით და დემოკრატიით და მეცნიერული მსჯელობებით გამარჯვებას მიაღწია მასონობამ და ეკლესია დაიქვემდებარა და დაწია დაბლა. იგი ჩამოაცილა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას. პაპიზმი დამარცხდა ევროპაში. და ჩვენ სადაც კი რამე გვაქვს დანერგილი, იშვიათი გამონაკლისის გარდა, ჩვენ ევროპულად გვაქვს სეკულარული სახელმწიფოები ჩამოყალიბებული და ეკლესია თუ სქოლასტიკურ მიმართულებებს ავითარებდა და მეცნიერულ პროგრესს ეწინააღმდეგებოდა, ვიცი ჯორდანო ბრუნოს ამბები და რაღაც. მასონობა ცდილობდა, რომ ეს მეცნიერები თავის წრეში შეეყვანა, ერთის მხრივ ავტორიტეტი აეწია და მეორეს მხრივ ეს პროგრესი, რასაც მეცნიერული აზროვნება წარმოქმნა, გამოეყენებინა თავისი იდეების განხორციელებისათვის. რასაც თითქმის მიაღწიეს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს არის დამღუპელი. აღმოჩნდა, რომ ის ძირითადი მიზანი მიუღწეველი დარჩებოდა. ამიტომ ახალი სიტყვა სთავაზობს და გთავაზობდა ყველას გადარჩენის გზას. და თუ საკითხი პოლიტიკურად წყდებოდა, თავისთავად პოლიტიკაში ჩართული ყველა სუბიექტის მიმართ იყო ეს მოწოდება მისატანი. შევარდნაძე მართავდა ხელისუფლებას, რომელიც მე-18 საფეხურის მასონი გახდათ. ხო, და როცა სიტყვა გაცხადდა, შევარდნაძე იყო მმართველი და მასთან გაიმართა დიალოგი. ყველა პოლიტიკურ წარმომადგენლობასთან გაიმართა დიალოგი, არა მარტო მასთან, იმ პერიოდის ოპოზიციასთან, ყველასთან. ის ცნობები, რაც საჭირო იყო, ყრილობის დადგენილებები და ასე შემდეგ, ყველა ქვეყანას დაეგზავნა, გაეროს და წამყვან ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში იყო წარგზავნილი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური ნაბიჯია გადასადგმელი. ეს ხალხი მართავდა და ჰელსინკის კავშირი, მასონების მიერ შექმნილი კავშირი იყო. ეროვნული მოძრაობის ცნობიერება და აზროვნება მასონების კულუარებში დაგეგმარებული იყო. კომუნისტური მოძრაობა, მსოფლიო მოძრაობა, მასონური მოძრაობა იყო წითლებათარი. შტაინერის მოძღვრება და თეოსოფიური მოძღვრებები ბოლო დროს წამოწიეს. თეთრ მასონობად ითვლება და ეროვნული მოძრაობის ლიდერები ამავე იმაში იყვნენ ჩაბმული ამ თეოსოფურ ოკულტურ გარკვეული მეებში, ხო, რომ მოვაყოლოთ მთელი ეს ტექნოლოგიები, მათი შექმნილია თავის ბოინგებით დაწყებული და რაკეტებით და ასე შემდეგ. ხო, მარქსიზმით ღარიბებისა და ინტელიგენციის გამოყენების საშუალებით სოფლიო ერთმართველობის მიღწევის გეგმას ამუშავებდნენ. მთელ დედამიწაზე უნდა გაემარჯვა კომუნიზმს და კომუნისტური პარტია თუ სიონისტური პარტია იქნებოდა, ესე იგი სოფლიოს მმართველობას მიაღწევდნენ. ეგ გზა გვერდზე გაწიეს, იმიტომ რომ სტალინის ფენომენმა რაღაც ძალიან ბევრი რამ შეცვალა. ახლა გადატანილი აქვს აქცენტი მდიდრების საშუალებით სოფლიო ერთმართველობის დამყარებას. ლამობენ და ცდილობენ. დიახ, ბატონი აკაკი გარიგებას კი არ აწარმოებდა, ანდაც ჩვენ გარიგებას კი არ ვაწარმოებთ, ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით იმაში, რაც მოწოდებულია. გადარჩენისთვის არსებობს მომავლის პროგრამა, სამწუხაროდ ისე გამოვიდა ბიბლიიდან, ავიღებ სახარებიდან, ნუ დაუყრით ღორევს მარგალიტებსო, ერთ მის ფას გაიგებენო და არც მარგალიტებსაც გადათელავენ და თქვენზედ მიგაყოლებენ. ზოგ შემთხვევაში ეს ასეც მოხდა, ეს რა არისო, აქეთ გადმოყარეს ეს რა პროგრამაო დაწუნება. ნუ ზოგმა აიღო, ჩამოაჭრა თავისი ნაწილი და პარტიის პროგრამად აქცია და ასე შემდეგ, არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მოცემულობა არსებობს. პოლიტიკურად რა და როგორ უნდა გაკეთდეს და ეს შეთავაზება იდო მოლაპარაკება მიმდინარეობდა შევარდნაძესთან, მაგრამ არ შედგა. თუ წამოვიდოდა ეს პიროვნება, ოქროს ასოები ჩაიწერებოდა, მაგრამ ვერ შეძლო წამოსვლა. მაშინ ეთქვა, რომ საფლავს არ გააჩერებს ქართველი ხალხი.
ამიტომაც მოხდა მისი დაკრძალვა სად? კრწანისის სამთავრობო რეზიდენციის ტერიტორიაზე, რომელიც დღესაც დაკეტილია და მისი საფლავი იმალება ქართველი ერის რისხვისგან. ეს ბედი ეწეოდა, თუ ეს საკითხი არ გადაწყდებოდა. მაგრამ ეგ ისტორიაში ჩაბარდა ჯერჯერობით დახურული თემა, ამას მარტო ჩვენ საუბრობთ. რაც შეეხება ამ ხელისუფლებას, რომელიც ასევე მასონებისა და ასევე სიონისტურია, ყველანაირი იმებით კიდევა, ამათანაც გარკვეული ტიპის მოლაპარაკებას ვაწარმოებდით და იყო გარკვეული ხაზებიც გაბმულიც. ამ ხელისუფლების წინა ხელისუფლებას. წინა ხელისუფლებას, რომელიც ასევე მასონური იყო და მათი ასევე იმ პერიოდის ოპოზიციასთანაც ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს, მივდიოდით მიმართვებით, რომ ეს გასაკეთებელი, რომ გადავრჩეთ თავისი პრინციპებით, თავის წესებით. ჩვენ აქ ფრთიან ანგელოზებს ვერ ვიპოვით, რაც ავართ, ეს ავართ, რა მასალაც არის. გადით გზაზე და დაუძახეთ. ხო. ჩვენ ვერ გვესმის, მაინც აი პარტიული ჭრილითა და იმით განვიხილავთ ამ უშველებელ და უზარმას არ საკითხს. ღვთისმსიტყვა ყველასთვის არის, მზე ყველასთვის ანათებს. სხვა სასწაული არ მოგეცემა, გარდა ნინევეს სასწაულისა და ნინევეში არ მომხდარა განსხვავება ის რომელი მიმდინარეობის მიმყოლი და მიმდევარი იყო, ხო? იქ ყველა მოინანია, ყველას ეხებოდა, ყველასთვის იყო. და რადგან ეს ზოგად საკაცობრიო მოვლენაა, ის ეხება მასონებსაც, ის ეხება მასონებთან დაპირისპირებულ ძალებს. არა მასონებსაც. და ყველას აბსოლუტურად, ხო, ყველა ერთად უნდა შევცვალოთ ცხოვრების წესი, თუ გადარჩენა გვინდა, თუ არა, ყველა ერთად მივექანებით აგერ დავუშვისკენ და კი ვხედავთ რაც ხდება, ხო, ყოველ წუთს შევყურებ თვალებში, აი აქ მოხდება ახლა დიდი ომის დასაწყისი, აი არა აქ თუ არა იქ მოხდება და ყოველდღიურად თენდება და იმის შიში ვართ, რომ ორი ეს სახელმწიფო და ეს ორი ბანაკი ერთმანეთს აი დღეს თუ არა ხვალ დაუპირისპირდება. კი. არსებულ ხელისუფლებასთანაც ჰქონდა გარკვეული მიმართება, რაღაც მცირედი ნიშნები იყო ურთიერთობების გაუმჯობესების და საქმეში ჩაღრმავებისა, მცირე ნიშნები იყო. ოქროს მედალი გადასცეს ბატონ ეკაკის სიკვდილის მერე ილია ჭავჭავაძის სახელობის ოქროს მედალი იყო ეს ჩატარდა ეს ღონისძიება. თუმცა ხელისუფლებიდან უნდა ითქვას, რომ მაღალი ეშელონებიდან არავინ არ მოსულა, თუმცა ეს გადაწყვეტილება იქ იყო მიღებული და ისევ მცირე ჯგუფის ამარა დატოვეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ასევე ერთ-ერთი სამთავრობო ტელეარხიდან იყო მიწვევა ბატონი აკაკის და გახმოვანებაც მოხდა მხოლოდ ერთი გადაცემით შემოვიფარგლენ. ანუ არჩევანის გაკეთების დროს გარკვეულწილად რაღაცის გათვალისწინება ამათაც უნდათ, მაგრამ სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ რუბიკონი გადალახეს ცუდი მიმართულებით. გამოუსწორებელი მიმართულებით შეტრიალდნენ. და მე არ ვიცი, თვითონ შეძლებენ მოbrunებას თუ ვერ შეძლებენ. ისეთი ნაბიჯებია გადადგმული, რომ არ ვიცი. რა გვიშველის არ ვიცი. და დანარჩენი ადამიანები, ვინც დღეს დავდივართ და გვაქვს, რა თქმა უნდა, წლოვანებაც და ასე შემდეგ და დავდივართ და ვამბობთ, რომ აი ამდენი ჰექტარი თურმე აქაა გაკიდული ეს ორგანიზაცია შესული, ამდენი გასხვისდა და ის ცალ-ცალკე რომ ვცდილობთ ამ იმებს მოძიებას. ურემი გადავაბრუნეთ. რა მიზეზით და რა საფუძვლით ვეძახოდით მთელი ერის პოლიტიკურ სპექტრს, რომ ერთად უნდა დააბგარიყავით და უნდა შეგვეცვალა არსებული ფორმაცია, რომ გაყიდული, გასხვისებული, დაბრუნებულიყო და ასე შემდეგ. მაშინ არავინ არ დაგვიდგა, არც ის ადამიანები, ვინც დღეს სახეს არ აჩენენ, არ დაუდგა ამ საქმეს, თორემ მე ვიყავი რიგითი ჯარისკაცი, ბაში კაცო. და ახლაც ასე ვთვლი. არ დაგვიდგნენ და ურემი გადავაბრუნეთ უკვე. აი რა ვერ გვესმის. გადავაბრუნეთ. ხელისუფლება პირდაპირ ამუშავდა მართლაც სიონისტურ ხაზზე, პირდაპირ. მიმდინარეობს ქართველი ერის პირდაპირი გენოციდი, ფარული გენოციდი. ქალაქებს უშენებთ, შემოყვავს და დანარჩენი იქ დებატების საკითხი წამოწიეს და ფასთა დაწევის საკითხი და ნეიტრალიტეტის საკითხი, ეს შეიძლება ცალკე მშელობის საგნად დავსვათ და დებატი ვისთან უნდა აწარმოო. როცა შეხების წერტილები არ აქვს, აი დებატი ჯერ კამათი სატანის საქმეა. საერთოდ.
კამათში იბადება ჭეშმარიტება, ცოტა სხვა აზრი მაქვს. ჭეშმარიტება განჭრეტით იბადება. კამათში ხშირად დემაგოგი გამოდის გამარჯვებული და აცდუნებს ხოლმე მასებს. რაზე უნდა ვიკამათოთ? ანდაც ვისთან უნდა შევიდეთ დებატებში. ადამიანი, როდესაც ამბობს, რომ რამოდენიმე წელია უკვე 60,000-ზე მეტი ბინა გავყიდეთ უცხოელებზე. არაფერი შეცვლილა. ეს დიდი სიკეთეა, რამე შემხები, შემხედრი, ხაზები გაგვაჩნია, ესაა ჩვენი ტრაგედია. დებატები რო შედგეს რაღაც საკითხებზე უნდა შევთანხმდეთ, აქსიომატიურ საკითხებზე თუ ვერ თანხმდები, იქ შემდგომი საუბრის გაგრძელება კამათის შეღლა. ის თემა რომ ქართული მიწა-წყალი ხელშეუხებელი ეს ღვთისმშობლის წინხვედრი მიწაა და ამისი გასხვისება ეს არ შეიძლება თუ ამაზე ვერ ვთანხმდებით და აი აქსიომატიურ საკითხზე თუ ვერ შევთანხმდით აი რაზე უნდა დავაშენოთ შემდეგი მსჯელობა კი და სწორედ ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ურემი გადავრუნდა ჩვენი ცხოვრების ქართული ყოფიერების ურემია გადატრიალებული. ადრე შესაძლებელი იყო დეიურე იქმნებოდა იურიდიული დოკუმენტი იქმნებოდა, მაგრამ ამ იურიდიულ დოკუმენტს დაცვა ჭირდებოდა. გამომზეურება ჭირდებოდა და საჭირო იყო 3000 კაცზე მეტი შეკრება მთავარ მოედანზე. და იმ პერიოდში გადაწყვეტადი იყო 3000 მხარდამჭერი გამპროტესტებლის და აქციის მონაწილეს გამოსვლა მთავარ მოედანზე საკითხს გადაწყვეტდა. ბზეჟინსკის და ამერიკის დაზვერვის მიერ გავრცელებული ცნობების შეიძლება ამოვიდღოთ პერიოდის პრესაში გამოიცა, რომ ისია დასუსტებული საქართველოს ხელისუფლება, ესაა შევარდნაძის მმართველობის ბოლო პერიოდი, 3000 ადამიანიც კი რომ გამოვიდეს და დააყენოს მკაცრად საკითხი ხელისუფლება ჩამოიშლებაო. იყო ეგ მაშინ იმდენად ისეთი იყო მდგომარეობა. დავაგვიანეთ, შემდეგ უკვე გახდა 50,000 ადამიანი, მაინც უნდა გამოსულიყო გასაპროტესტებლად, რომ ეს საკმარისი ყოფილიყო ქვეყნის შიგნით საკითხების დასაყენებლად, ასევე საზღვარგარეთისთვისაც. მე გლაპარაკი მაქვს უკვე სააკაშვილის პერიოდზე. ხელიდან იქნა გაშვებული. არ თვლიდით რომ იყიდებოდა, არ თვლიდით რომ ამას უკან დაბრუნება უნდოდა. ვერ წარმოგედგინა რა მასშტაბებზე გავიდოდა ყველაფერი ეს. საქართველოს გაცემა, გასხვისება, გაყიდვის პროცესები ვერ წარმოგვედგინა. ან არ წარმოვიდგინეთ. გავიდა დრო. ახლა რითი გინდა ამ ყველაფრის შეჩერება? ხელისუფლებას აქვს თვითონ კურსი აღებული. მაგზით თელისვლით. არჩევნებით ქოციდანაც იქნება. შედეგებში. ეგ ვიცით. გამოსვლებით და მილიონი კაცის გამომყვანი ვართ. პატარ-პატარა სასამართლოებში რომ ორ გოჯაზე რაღაცას ვიგებთ. მასე ვფიქრობთ რომ მასე ეშველება ამ საქმეს. მაშინ ჩვენ წიგნებს წერდით, ლექსებს წერდით. ნარკვევებს ქმნიდით, როცა ამ საკითხების გადაწყვეტა გაცილებით ადვილად მცირე ძალების გამოყენებითაც შესაძლებელი იყო. დღეს როცა რამის არია 200,000 კაცის გამოყვანა შეუძლია ლიბერალურ ძალას ევროპას, საქართველოში და ქუჩა მუდმივად დაკავებული აქვს. როცა ასევე ხელისუფლება საკმაოდ დიდი რაოდენობის ხალხის გამოყვანა შეუძლია თქვას, რომ ეს კურსი მისაღებია საზოგადოებისა, ცნობილში არ არის მისაღები. ჩვენ დანარჩენ ნაწილს რამდენის გამოყვანა შეგვიძლია. მეორე საკითხია, და ალბათ მთავარი საკითხია კიდე რომ დაგჭირდება იურიდიული საფუძველიც. რაზე დაყრდნობით უნდა მოსთხოვო და დაუყენო მკვეთრად და მკაცრად საკითხი. რომ იქნება რამენერად შემოატრიალო ხელისუფალი. ხო აი რამდენად გავართულეთ მოსული უფლის სიტყვის მოთხოვნების მიუღებლობით. რამდენად გავართულეთ ქვეყანას მდგომარეობა. ახლა შენ თქვი რომ ურემი გადაბრუნდა ხო ჩვენი ყოფიერების ქართული ყოფიერების ურემი. მათ
თქვა ურემი რომ გადაბრუნდება გზა მაშინ გამოჩნდება, მაგრამ სამწუხარო ისაა რომ ურემი უკვე გადაბრუნებულია და ვიღაცებისთვის გზა მაინც არ ჩანს. ანუ ის გზა რომელსაც ბატონი აკაკი თავაზობდა და როდესაც ჩვენ ხელმოწერების შეგროვება დავიწყეთ ზოგს უკრიდა კიდევაც რა აუცილებლობაა იმის რომ აქ ჩაწერილი რომ ქართული მიწა წყალი წიაღისეული სულიერ მატერიალური ფასეულებები არ იყიდებაო. თითქოს არ ჩანდა ამის საშიშროება, არ იყო გამოკვეთილი. მაგრამ დღეს ურემი გადაბრუნდა. გამოჩნდა რომ იყიდება ყველაფერი. ხედავთ აი ცალ-ცალკე ჯგუფები ნერვიულობენ, გამოდიან, არის მოწოდებები, არის ბრძოლის რაღაც იმიტაცია თუ სურვილი, მაგრამ რეალური გზა როგორ შეიძლება ეს საკითხი მოგვარდეს სახელმწიფოებრივად? ამის დანახვა მაინც არ გვინდა. და იმის ნაცვლად რომ ახლა მაინც ვაღიაროთ რომ ეს კაცი მართალი იყო, გამოდივარ და თავს ვესხმით გარდაცვლილ ადამიანს. ცილის წამების მიაღვარი დავატეხეთ თავზე. ჩვენ მაინც გვინდა გვჯეროდეს რომ ეს პიროვნება არის შეცდენილი შემცდარი, ხო ვერ გაიგო რაღაც. მაგრამ ესეთი გაავებული თავდასხმა ბადებს ეჭვს, რომ გარკვეული ძალები მივიდნენ იმ აზრამდე, რომ ახლა ის დროა, როდესაც ეს კაცი აღარ არის აკაკი ჯორჯაძე და ახლა არის შესაფერისი დრო, რომ ბოლომდე დავმარხოთ ეს საქმე, თუ კი რაიმე დარჩა იმ გზიდან, რაც ამ კაცმა დატოვა, ბოლომდე დავმარხოთ და ხდება ეს თავდასხმა. აი, ეს ეჭვი არსებობს. იმიტომ რომ მოწმენდი ცაზე ესეთი გაავებული თავდასხმა წარმოუდგენელი რაღაცაა. ცილის წამება რისთვის? იმისთვის რომ ეს ადამიანი გვაფრთხილებდა რომ დღეს მივიდოდით ამ წერტილამდე სადაც ვართ 30 წლის წინ 31 წლის წინ გამოვიდა და გაგვაფრთხილა რომ ჩვენ ამ პრობლემის წინაშე დავდგებოდით როგორც ქვეყანა და დედამიწა გლობალურად დადგებოდა საშიშროების წინაშე დედამიწაზე ადამიანური არსებობის მოსპობის საშიშროების წინაშე რასაც დღეს ვხედავთ კიდევაც ხო? რა თქმა უნდა, აბარა. ჩვენ არ გვჩება ხოლმე დრო რომ შევეხოთ თანამედროვე ხელოვნური ინტელექტის როლს ამ შემთხვევაში რა იქნება ციფრული საკონცენტრაციო ბანაკისკენ რომ მიგვაქანებენ იგივე ციფრული პულიცე ყველაფრის ზედმიწევნითი კონტროლის საშუალებები განსაკუთრებული რუდუნებით რომ ინერგება თვით საქართველოში ესე იგი ვიზე მუშაობს არსებული ხელისუფლება სადამდე წაგვიყვანს იცი რა რომც არ მოხდეს დიდი აფეთქება და უბრალოდ ეს კურსი დარჩეს საერთოდ საქართველოს მირბის მოწინავთ ერიგებში ვართ დარჩება ადამიანი რომ ეს ადამიანი არ იქნება ეს იქნება ბიომასა რომელიც ადამიანის თვისებებს დაკარგავს და მაგაზე დიდი ტრაგედია არ იქნება სამყაროსთვის რომ შენ ღმერთმა თავის ხატა და დარაჩეთმა შენში სხვა რამეა სხვა პოტენციაა ჩადებული და ამ დროს ამ ციფრული ტექნოლოგიებით თავში მოკალათებულმა ძალამ გაქცია ბიორობოტად ეს იქნება მონათხრობელობის ყველაზე სასტიკი ფორმა ყველაზე სასტიკი და ყველაზე ისეთი ჩაკეტილი წრე საიდანაც ვერასოდეს ვეღარ გამოხვალ თუ ამ დინებას გაყვები აფეთქება რომ არ მოხდეს დამთავრდება ცივილიზაციის განვითარება ამაებზე შეიძლება დეტალური მსჯელობა არიან სპეციალისტები ხო დროც არ გრჩება არადა გაძლიერებულად მიმდინარეობს ამ მიმართულებითაც მუშაობა საქართველოში უშუალოდ განათლება აღზრდა ეკონომიკა ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია დიახი მასონების მიერ არის შექმნილი რომელმაც ერი უნდა მოსპოს საზღვარი უნდა მოსპოს რელიგია უნდა მოსპოს ღვთისმცნობიერება უნდა ამოშამთოს და მორჩილბოთ უნდა აქციოს ბრბო მილიარდზე დაიყვანოს თორე თავში ვინც არიან ისინი სხვა განათლებას იღებენ სულ სხვა ვითარებით ხდება მათი აღზრდა Microsoft-ი ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი IT ტექნოლოგიების მწარმოებელი
ეს უმაღლესი რანგის ინჟინრებს ცალკე ჰქონდათ გაკეთებული სკოლები, სადაც არავით არის ტექნიკური მიღწევი, ჩვეულებრივი ცარცი, ჩვეულებრივი შავი უბრალო და ქაღალი თავიანთი ბავშვებისთვის. ყველაზე კარგად იმათ იციან, რას უშრობ ეს ტექნოლოგიები, ამგვარი ფორმით თუ მიაწვდი, როგორ ხდება ადამიანის დამტაბლება. იქ თვითონ იციან. ამიტომ თავიანთი ბავშვებისთვის არა. ელიტა თავს თვლის იმ პირამიდის წაკვეთილ წვეროში ჩახატულ თვალად, ყოვლის მხედრ თვალად, რომელმაც ყველაფერი უნდა აკონტროლოს, რაც $1 აქვს გამოსახული, ყველაფერი უნდა აკონტროლო და დაბლა ის, რაც არის პირამიდის ძირს, წარმოადგენს ის ოქროს მილიარდი, რასაც დაიტოვებენ. მაგრამ აქ საკითხი სწორედ იმაშია, რომ კაცი ბჭობდა, მაგრამ ერთი იცინოდაო. დოლარის იმპერია იშლება და დაიშლება. აი ჩვენ სად აღმოჩნდებით, ეგ არის უკვე. ეგ არის მთავარი. იმიტომ რომ ეს არის უკვე საკითხი, მოვლენა გადასულია საკაცობრიო მასშტაბზე, მიდის საკაცობრიო ჭიდილი და გამოისახა დოლარის ბანკარა, დოლარი ბატონობა იშლება. ალტერნატიული გზები გამოძებნილია. ხეცი განრისხებულია. ხეცი შეტევაზია გადმოსული. ხეცი თავის ძალას ავლეს, მაგრამ ამ ძალის გამოვლინება მისი უსუსურობის ნიშანიც არის. ეს ისე ცოტა სიმბოლურად რომ იმშებოდა. და ალბათ ბოლოს შეიძლება შევეხოთ კიდევ ჩემარ იმ საკითხს, რომ ჩვენ გვყანან აზროვნება შეცვლილი მასა, რომელიც დიდი სიხარულით ელოდება ირანის რეჟიმის დამხობას. ჯერ დარტყმას. ჯერ დარტყმას, მე დამხობას. რომ სოფლიო დემოკრატია გაიმარჯვებს, ვითომ მაგისთვისაა ეს ირანის აოხრების გეგმა შემოტანილი. დიდად რომ არ ჩავიდეთ დიდ სიღრმეებში. ირანი 80 მილიონიანი, მეტი 90 მილიონიანი ქვეყანაა. ძალიან კარგად მიხვდნენ, რომ თეოკრატიული მმართველობა საკმაოდ ძლავრი და სიცოცხლის უნარიანია. 79 წლიდან უძლებს უზარმაზ არწნეხს. ვერ შეძლეს მისი ჩვეულებრივი ფერადი, გაფერადებული რევოლუციით იარაღის გამოყენებით დამხობა, ამიტომ როგორც ჩანს გადაწყვეტილია ძალიან ძლავრი სამხედრო იერიში მიიტანოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. როგორც ჩანს, უფრო ვარაუდობენ ირანის დანაწევრებას, ქაოსის დანერგვას, არა მაინდა-მაინც საკუთარი მარიონეტის დასმას მეფეთ რო ვყავთ იქ დასავლეთში. არამედ როგორც ჩანს, უფრო დანაწევრება და ჩაგდება, დაბლა დაგდება. ეს გამოიწვევს უზარმაზარ რტოლების ნაკადის დაძრას. ეს არ არის პატარა ქვეყანა. ჩვენ ძალიან ახლო ვართ. ჩვენ ძალიან მოწყვლადი ვართ. ისედაც უამრავი ისლამისტია შემოსული, ისედაც უამრავი სხვა რასის წარმომადგენელი შემოგვიყვანა კოსმოპოლიტური ქალაქების ასაშენებლად და ქართულის გასანეიტრალებლად და ამას თუ ირანიდან დაძრული, ალბათ შეერეღებულიც, იმიტომ რომ უზარმაზარ შეერეღებას ფლობს ირანი ზოგადად. და უკონტროლო ვითარება გამოიწვევს ამ იარაღის უკონტროლო მიმოქცევაშიც და რტოლთა დიდი ნაკადების გადაადგილებას ერთი ადგილიდან მეორესკენ. სამივე ამიერკავკასიის რესპუბლიკა ჩვენ ვართ პატარა ასანთის კოლოფის პატარა ღერები ამ შემთხვევაში დიდი საძეკი ბანკანის ბორბლებში მოყოლი. ასეთი მდგომარეობა არის შესაძლებელი რომ განვითარდეს. ამიტომ სიხარულით ნუყურებთ იმას, რომ ირანს ჯერ რატო უნდა გინდოდეს ხოცვაჟლეთო თუ ეხლა აქ ისტორიულ შურისძიებაზეა ლაპარაკი, ირანი ასევე გვეუბნებოდა და ეხლა ირანს თუ სხვა დაჯის ეგ გაგვახარებსო, ქართველებს ესეთი ღვარძლიანი უნება არ აქვს. ჩვენ ეხლა ეს უძველეს და ძველი ისტორიის იმებს რომ მიუყვეთ, მაშინ თელ სოფლიოს უნდა გადავებტეროთ, იმიტომ რომ ყველა იმპერია მაგ გაიარა. არა, აქ უფრო რა არის, ოფიციალურ გამართლებად სახელდება, რომ იქ არის დიქტატურა. აჰა, დიქტატურა იქ და არის. საშინელ პირობებში უხდება მოსახლეობას ცხოვრება. და ეს მარტო ჩვენს გარკვეულ პოლიტიკურ წრეებს და მათ ხარდამჭერებს კი არ აწუხებს. ტრამპი თურმე იგივე მიზეზით აპირებს იქ სამხედრო ოპერაციის ჩატარებას.
და იმ პერიოდში, როდესაც ქუჩაში იყო ათასობით ადამიანი გამოსული და ხელისუფლება სასტიკად, მართლა სასტიკად უსწორდებოდა, იმიტომ რომ სხვა გამოსავალიც არ დაუტოვეს. ერთ დღეს 114 პოლიციელი დამარხეს. მარტო ერთ დღეს. ისინი ყველა ცეცხლსასროლი იარაღით იყვნენ მოკვლული. მე აქ რა თქმა უნდა არ ვარ ის ადამიანი, ვინც უნდა განსაჯოს, ვინ იყო ამ დაპირისპირებაში მართალი. მე სხვა რამეს ვამბობ. რა თქმა უნდა, ჩვენი მსჯელობის საგანი არ არის, ეხლა ეგ ვარ. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ ტრამპს, რომელსაც მისდიოდა ინფორმაციები და როდესაც დაზვერვა აწვდიდა ინფორმაციებს, რომ იქ თურმე ვიღაც მომიტინგა დაიღუპა და გულით სუდა თუ ხდებოდა და ვალიდოლები ძლივს აბრუნებდნენ, როდესაც ირანელი ახალგაზრდის აქციაზე დაღუპვის შესახებ აცნობებდნენ, გული უხდებოდა, სუდად ვალიდოლები ძლივს აბრუნებდნენ. აი ეს ტრამპი აიარაღებს და მხარს უჭერს ყველა მხრივ პოლიტიკურად სამხედრო და ყველა მხრივ სადაზვერვო მონაცემებით და ყველანაირი რაც კი მის ხელთ არსებული საშუალებებია ისრაელს, რომელმაც რამოდენიმე ათეული 1000 პალესტინელი უდანაშაულო ადამიანი გაწყვიტა და მათ შორის ფიქსირებულად რაღაც ყველაფერს ითვლიან ახლა და ესეც როგორღაც დაითვალეს 20,000-ზე მეტი მარტო პატარა ბავშვია დაუყია. და ახლა თვითონ ამერიკაში მიმდინარე აქციებზე ვიღაც ექთანი თუ ფერშალი თვითონვე მოკლეს. არა აქვს კარგად საქმე არც ამერიკაში. მაშინ ახლა სხვა სახელმწიფოები უნდა აღდგნენ და მოემზადნენ ამერიკას თავდასასხმელად, რომ დაიცვან ის მშვიდობიანი მომიტინგეები, რომელსაც აგერ ქუჩაში მოკლეს ერთ-ერთი მათგანი. და არავინ არ იცის ხვალდაზე რა იქნება. ალბათ გრენლანდიის ყინულები თუნდაც გაიგრილონ ეს ანთებული გულები. ნუ გრენლანდიას ახლა ეს მჭირდებაო. აი რაღაც ერთი ქართული მულტფილმია ოქროს თევზი მინდა და ფეხებს ფშლეკავს რა. უნდა გრენლანდია და მორჩა და რატო უნდა? და უნდა მისცეთ მაშინ. რატო უნდა? რა ხდება? მარტო იმ სიმდიდრეების გამო რაც იქ არის? არა, გარკვეულ უპირატესობას მიაღწია რუსეთმა არქტიკაში. 66-ზე მეტი სამხედრო ობიექტი აქვს. გარდა ამისა, გაცილებით აღემატება ყინულმჭრელი სამხედრო გემებით. თუ არ ვთქვი 58 ესეთი ყინულმჭრელი ყავს, მაშინ როდესაც კანადას ყავს 18 და შეერთებულ შტატებს ყავს 1. და აი ამ ძალების დასაბალანსებით ისევ და ისევ მსოფლიო გადანაწილების სიმდიდრეების, გავლენის სფეროების, ტერიტორიების დასაპყრობად და იქამდე მივიდა, რომ $1,000,000 თავაზობდა თუ კი რეფერენდუმი ჩატარდებოდა თითოეულ მოქალაქეს, ვინც ხმას მისცემდა ამერიკასთან მიერთებას. ანუ ესე იგი რა მოსყიდვა რეფერენდუმის დროს ხმის მიცემის პროცესში ღია გამჭვირვალე ასე მოსყიდვა მოქალაქეების. ხო ესე იგი აზროვნება იმდენად დეგრადირდა ღია მოსყიდვა უკვე ღირებულებად აბსოლუტური რღვევასთან გვაქვს საქმე. არა და ნებისმიერი წესრიგი ღირებულებებზეა აგებული. წესრიგი, რომელიც შიშველ ძალაზე აფუძნებს თავის არსებობას, ესეთი წესრიგი ვერ გასტანს, ესეთი წესრიგი მსოფლიო პარტნიორობას ვერ შეძლებს. და მითი, რომ ერთი გაბატონდება ყველაფერზე და ასე შემდეგ. გრენლანდიაში სხვა არ ხოცავენ მომიტინგეებს. კანადაში სხვა არ ხოცავენ მომიტინგეებს. სამაგერად მასხარად იგდებს, რომ ორი ძაღლის, რა ქვია, მარხილებით ვერ დაიცავთო და გეგონება ვინმე ახლა მივარდნილია და არა და სამხედრო ობიექტები გააჩნია უპრობლემოდ, რამდენიც უნდა იმდენს ხმის, იმდენიც აქ და მაგაზე არ არის პრობლემა. აქ არის იმპერიალიზმის გაშიშვლებაზე და იმ ღირებულებების რღვევაზე, რა ღირებულებებზეც იყო მსოფლიო მართალია მყარ და სამართლიან წესრიგს ვერ ვიტყვით, რომ სამართლიანი იყო, მაგრამ ამა თუ იმ ფორმით მაინც არსებდა ესეც იშლება. აქედან ორი გზა არსებობს. ან ეს ქაოსში ჩანთქავს ყველაფერს და ძალმომრეობაში გადაიზრდება და ყველაფერი დამთავრდება, ან არადა ამ ძველის დაშლით ახალი უნდა წარმოიქმნას. ახალი ურთიერთობები, აი ამ ზღვარზე გადის კაცობრიობა. ახალი სიტყვარი დამხმარე საშუალება. არსებულით მეტი არ იციან. ხო, არსებულით რა მე შენზე მეტი შეიარაღება მაქვს
მეტი ძალა მაქვს, გერევი, ამიტომ ეს ჩემია. და მას ვერავინ ვერ შეეხება. არც დაუმალიათ პირდაპირ მაღალი ტრიბუნა განაცხადეს. დასავლეთ ნახევარსფერო ჩვენია. ვენესუელის პრეზიდენტი აი ესე აიყვანეს გაკოჭილი. უცხო სუვერენული სხვა სახელმწიფოს პირველი პირი. აიყვანეს და ასამართლებს. თავისუფლად შეიძლება გააკეთონ ნებისმიერი ქვეყანასთან. მაგრამ პირველივე დღეს წამოწდა რომ ვენესუელას ნავთობს ჩვენ გავყიდით. მაგრამ ეხლა რა პრობლემის წინაშე დადგნენ რომ ვენესუელას ნავთობი მძიმე ნავთობია, მისი გადამუშავების ტექნოლოგიები არ აღმოაჩნდათ ამერიკელებს. ეს ნავთობი კი ჩაიგდეს ხელში, მაგრამ არაძლევს საშუალებას რომ სხვაგან გაყიდოს. ალაუნებურად ეხლა ამერიკა მაგრამ ანალიზი გამოდის რომ არის ზერელე, ზედაპირული, ურა პატრიოტული თუ იმპერიალისტური, უფრო პატრიოტული. ვენესუელას ნავთობი ამერიკის საქმე ახლა ისია, მაიმუნმა სათვალე რო იპოვა. ხო, და რა უყოსება. საკუნა გაიკეთოს არის თვალებზე, კუძზე, ყურებზე. 100 მილიონზე მეტი დაბანდება უნდა, რომ ჯერ დანგრეულია ის ინფრასტრუქტურა უკვე რაც იყო და დაახლოებით 10 წელი მაინც ალბათ რომ ნავთობიდან ანუ სიხარბის უმაღლესი დონე რომ იცი რა მე არც კი შემიძლია მოვიხმარო მაგრამ მოდი ჩემია და აქ ახლა იბადება კითხვა მეგობრებო აი რუსებზე ლაპარაკობს მთელი მსოფლიო რო ოკუპანტია ახლა არავინ არ იფიქროს ის რომ მე დამცველი ვარ რუსეთის და პუტინის რეჟიმის და ჩვენ არავინ მაგრამ ეხლა თვითონ რა გამოდის? გაცილებით უფრო მეტი ოკუპანტი არ გამოდის? თუ მივაკლოთ რომ კანადაც უნდა, ნუ გრენლანდიაზე აღარ ლაპარაკი. კანადამ რო ჩინეთთან გააფორმა, ისლანდიაც უნდა. კანადამ რო ჩინეთთან ხელშეკრულება გააფორმა, დიდი აფორი ეხება მოყვა. მაგათ არ ეგონოთ რომ ეხლა კანადის სანაპიროებთან ჩინური გემები, სავაჭრო გემები მივა და ის იქნება. ანუ ესე იგი ამერიკის მეზობელ სახელმწიფოს არ აქვს უფლება ვიღაცასთან ივაჭროს. დაყრობა სხვა რამე კი არ არის. ამერიკის მეზობელ სახელმწიფოს არ აქვს უფლება ვიღაცასთან ივაჭროს. და რუსეთის მეზობელ სახელმწიფოს უფლება აქვს იქ მისი მტერი მიიყვანოს რაკეტები დაალაგებინოს და დაამიზნებინოს კრემლზე. ნატოში გაწევრია. ესეც მაგათი დემოკრატია. ნატოში გაწევრია. ფორმაგის სტანდარტი გამიგია, მაგრამ ახლა ესეთი სხვათა შორის ესე იგი რადგან ძალამ წამოიწია სამხედრო ძალა წამოწიეს, იმიტომ რომ დანარჩენი უკვე ეკონომიკა, დოლარი ცალკე მსჯელობის საგანი არიან ძალიან დიდი ექსპერტები, უკვე იციან რაც ხდება, ღიათა გამოტანილი ეგ საკითხებიც ეკონომიკა, უკან არის ამერიკისა იქ. სამხედრო შემორჩენილია, უზარმაზარი ძალა ესაა წამოწეული. ახლა ახსენე დავით რუსეთის საკითხი. რუსეთი ამ შემთხვევაში თუ შევადრით მამა აბრამის ბატონად გამოიყურება, იმას მთელი დანარჩენ ნახევარსფეროზეა პრეტენზია კი არა. პირდაპირ მუსარახუნებს, არა და არის ოკუპანტი. ამავე დროს ეს რო ჩემია, მაგრამ მან ევრაზიაში რაც იქნება. მე როგორც ვიცი, ვიტყვი ისე უნდა იყოს. ეს ირანზე თავდასხმა და კი. მე როგორც ვიტყვი. ევროპა კუთხეში მიყენებული, მოკლედ გაუბედურებული ვასალია, რომელსაც ყველა გავლა გამოლოზე თავში ხელს უთხაბუნებს. ესეთი ძიმე სურათი გვაქვს. ამ ფონზე რუსეთი ამასთან შედარებით არც ეს არის მშვიდობის ტრენდი, გავიგეთ, მაგრამ როგორ განმარტებას აძლევენ რუსები? თუ ძალაზეა ლაპარაკი და ამერიკა თავისუფლად გრძნობს თავს მსოფლიოში. მაშინ ჩვენც თავისუფლად შეგვიძლია თავი ვიგრძნოთ. და თუ დავაკვირდებით, სოციალურ ქსელებში გაჩნდა განცხადებები სოლოვიოვის თუ არ ვცდები და დუგინის. ერთიც და მეორეც ითვლება კრემლის პროპაგანდისტებად. საგანგებო სამხედრო ოპერაცია არა მარტო უკრაინაში, არამედ ამიერკავკასიაშიც უნდა ჩავატაროთ და შუა აზიაშიც. ესე იგი, თუ მსოფლიო ძალადობაზე გადავიდა ამერიკა, ძალადობა მე შემიძლია, რომ საუკეთესო და საუკეთესო გამოცდილების მქონე არმია მყავს, მაგ უზარმაზარი ყველაზე დიდი ბირთვული ქოლგა და თუ ძალმომრეობაზე ლაპარაკი, მაშინ მე შემიძლია ძალმომრეობაზე გადავიდეო და სხვანაირად მოგვითითა ჩვენ
სუვერენული სახელმწიფოებრიობა და ასე შემდეგ, მაგის დრო დამთავრდა. მე არ ვიცი, შეიძლება არის გამრუდებული ინფორმაცია, მაგრამ არავის ოფიციალურად ამაზე უარი არ უთქვია ყოველ შემთხვევაში. დუგის განცხადებებია. სომხეთი, საქართველოს, აზერბაიჯანის სუვერენიტეტის საკითხები დამთავრდა უკვე. მანაც გარკვეული ჭყალი დაგვანახა. ყველას. რუსეთს პრეტენზია როგორც ჩანს. პრეტენზია აქვს პირველ რიგში პოსტსაბჭოთა სივრცის კონტროლზე. ჩემი სტრატეგიული სასიცოცხლო მნიშვნელობის ინტერესია ეს. საბჭოთა კავშირის დაშლა იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა მთელი სამყაროსთვის. ეს ამ მიმართულებით მიდის მუშაობა. ესე რომ ძალიან ქარიშხლიან პერიოდებს უახლოვდებით, ეს ქარიშხალი გარეშე ამოგვივლის და ნახოთ რა ურემი გადაბრუნებულია, გზა იქნება ახლა მაინც გამოჩნდეს. როგორ განვითარდება. მაგრამ ასე რომ მიდგეთ და საზძლო ფუნქციის მატარებელ პიროვნებაზე დავიწყოთ ბინძური ცილის წამებები. ასე ჩვენ წინ ვერ წავალთ. ჯერ ამ ადამიანს უნდა იცოდეს, რომ კრებითობის თვალსაზრისით, ახლა ბინძურ ცილის წამებას რო იწყებთ 1000 გვარი კაბალისტიკი და ესეთი დეიბები, ეპიტეტებით გვინდა რომ შევავყოთ ეს პიროვნება. ისე რომ ვიცოდეთ, ახალი იერუსალიმზე ლაპარაკი და აპარალელებს ენუქის პროექტთან, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ სიონისტები უნდა შემოსახლდნენ აქ, მათ ეკუთვნით აქაურობა, ეს არის სრულიად საწინააღმდეგო ახალი იერუსალიმში რა იგულისხმება და რა გადმოგვცა ახალმა სიტყვამ და რაზე საუბრობდა ბატონ აკაკიეს, მოდი გადაცემის სხვა ფორმატით ძალიან შეცდენილია. ისევ საბუთი. კი, აი რაზეც ეს ტექსტი უშუალოდ ბატონი აკაკის შედგენილია, სადაც ლაპარაკია, რომ ეს ყველაფერი რაც საქართველოს იურისდიქციაში იყო ყოველ შემთხვევაში იმ დროისთვის. უნდა დარჩეს ქართველი ერის საკუთრება. ქართველი ერის საკუთრება. რაც გაყიდული და გასვისებულია და უკვე აღარ იყო იმ მომენტისთვის საქართველოს იურისდიქციის და ქართველების ფლობელობაში. ის უკან უნდა დაბრუნდეს. აი, როგორ თქვა, არ მინდა გამოვთქვა, მაგრამ ახლა ესეთი ურცხვი ტყუილი, ურცხვი ცილის წამება, რომ ეს ადამიანი იგივეს ლაპარაკობდა, რაზეც დავუშვოთ იგივე ენუქი სრულიად საპირისპირო. რა თქმა უნდა. ასე ჩვენ წინ ვერ წავალთ. ხო და ამ საკითხთან დაკავშირებით მეგობრებო, ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ბატონი აკაკი რასაც გვეუბნებოდა. აი დღეს ხდება ზუსტად, აი დაახლოებით 3 ათეული წლის წინ რასაც ამბობდა. ნუ ეხლა თქვენ უფრო ადრე ხართ მისულები, 2001 წლიდან კარგად მახსოვს მე იქ შეკრებებზე, რომ ჩავდიოდით ყოველი თვის 9 რიცხვში იყო ეს შეკრებები, ჯერ მარტო ეს მახსენდება 3-4 საათის მანძილზე, კაცი გაუღლელად. გადმოგცემდა როგორც საქართველოში, ისევე მთელი მსოფლიო მასშტაბით მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. და აქეთ ბოდიშებს ვიხდი და ხომ არ დაიღალეთ და დაგვასვენებდა ხოლმე, რომ 10 წუთის მერე კიდევ გავაგრძელებთ. თვითონ არანაირი დაღლა რო არ ეთყობოდა მას და კიდევ მინდა აღვნიშნო 15,000-ზე მეტი კაცი არის მასთან ნამყოფი, მოსული. საიდან აღარ პოლიტიკოსები, ეკონომისტები, მეცნიერები, ფიზიკოსები, ქიმიკოსები, ყველანაირი ხალხი რო იტყვიან. 25 წამყვანი სახელმწიფოს წარმომადგენლობა, ხელისუფლების წარმომადგენლობა. მათ შორის რამოდენიმე ჩვენ თვითონაც გვინახია, დიდი რუსეთის. მათი შუამავლები. მოდიოდნენ მასთან, რისთვის მოდიოდნენ, რაზე მოდიოდნენ, რატო თვითონ ამ პიროვნებასთან არ მოდიოდნენ, აი რომელიც აი ესეც შეკითხვებს ცილის მწამებლურ შეკითხვას სვავს ახლა აქ და არა შეკითხვას კი რა განცხადებას აკეთებს რა სოციალურ ქსელში, რომ აი ეს ერაზეც თქვენ ისაუბრეთ აი ამ გადაცემაში. ელემენტარული ეს არის ძალიან შეცდენილი ადამიანი, ეს შემიძლია ვთქვა, ვარსთა სახელს არ დავასახელებ, არ არის საჭირო, თან მით უმეტეს თავის სახელს რომ მალავს. რატომ მალავ? ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს კაცი, რომელიც თავის სახეს მალავს. აქ რაღაცაშია საქმე, ხო? და რამხელა არაქრისტიანული, ორი მცნება, ორი დიდი ახლა არ ვიტყვი იმას, რომ არ ჩვენ არა ვართ დიდი წმინდანები, მაგრამ ამხელა ცილის წამება
და ამ ხელა სიცრუე, რომ 100 კაცი იყო, როცა ეს ეხება მთელი ერის ეროვნულ საკითხს რო ეხება თან მით უმეტეს, ახლა პიროვნული საკითხი რო იყოს, იქაც არ შეიძლება ცილის წამება და სიცრუე. და მით უმეტეს სიმართლეზე რო იძახის, რომ აი ეს არის, რომ 100 კაციო, როცა რო არის ამის ფაქტები, რომ 2000 კაცი შეიძლება ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. 2002 წლის 15 აპრილის სრულიად როდესაც საჭირო იქნება დოკუმენტურადაც დავდებთ, ეხლა არ არის საჭიროება. ჩემო ჯემალ ამ კაცს ამ ადამიანს რა ბოლო ხვალე-ხვალზევით ჩვენი კი არა ჩვენ ვინ უბრალოდ უფლის უნდა ეშინოდეს და ერის უნდა ეშინოდეს უკვე ვინც ასეთ განცხადებებს აკეთებს. ეხლა ზედმეტი კაცო რომ მე მუქარა და ესეთი ის, მაგრამ არ შეიძლება ესეთი განცხადებები. მადლობის მაგიერია კაცმა მთელი 28 წელი სიმართლის მეტი და ერის ქვეყნის გადასარჩენად მოწვდილი სიტყვა. ვითხრა უფლის სიტყვა. აი ეს ცნობია თანაც რო ამობდა ჩემი აქედან არაფერი არ არისო. რაღა არ დადო მან. აი ამ უდიდეს ერის ქვეყნის და მთელი კაცობრიობის გადასარჩენად. და ახლა ჩიტ ზარბაზარს არავინ არ ესწრის. აი ეგ არის რა. ჩვენ მე მგონი გადავაჭარბეთ კი ამდენსაც არ ემსახურებდა ამდენ ყურადღებას. ჩემი აზრით უბრალოდ ჩვენ გავცხარდით, იმიტომ ბატონ აკაკის რო შეეხვალბათ იმან გაგვაცხარა თორე ჩვენზე რო ყოფილიყო შეიძლება საერთოდ მსმენელი არ უნდა შეიძლება არ გვეპასუხა საერთოდ არ ჩაგვეთვალა საჭიროდ, მაგრამ მე ვიცი ბატონი აკაკი დღეს რო ცოცხალი ყოფილიყო იყო და უფალმა შეუნდოსო და ჩვენს მე მინდა ამდაგვარად განვეწყოთ, შეუნდოს უფალმა, ну რაც იყო, მეგობრობის ხელს უწვდით ამის შემდეგ მაინც არ გინდა ერთმანეთზე ქართველი ერის ფარული გენოციდი გვაქვს გასაჩერებელი. აი ეს არის. აი ეს არის. ამაზე უნდა საუბრობდეთ, ახლა სულ ყველა ნებისმიერ ერი მერი და ხუთზე კაცია მართლა ამისთვის საჭირო და არა ესეთი კი ბატონო, ამიტომ ჩვენც გავჩერდეთ, ვიმაროთ, რომ გადავაჭარბეთ და ბოდიშს მოვიხდით. მთავარია ქართველი ერის ფარული გენოციდი გვაქვს გასაჩერებელი. ან ვაჩერებთ, გადავრჩებით და ვაგრძელებთ, ну ან არა და ძალიან სამარცხვინოთ ვამთავრებთ. აი ეს არ დაგვაუწყდეს. მე მაინც მინდა თქვა, არ მინდა მასე დავასრულოთ, რომ ყველაფერი მაინც ფიქრობთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რადგანაც ქართველებს შეგვიძლია ერთმაგისმით დიდი ბრძოლების წამოწყება. აი უკანასკნელ ჟამს ბოლო მომენტში გვაქვს ხოლმე იმის უნარი რომ გავერთიანდეთ, დიდი ბრძოლა წამოვიწყოთ და შემდეგ ის დიდი ბრძოლა გამარჯვებამდე მივიღოთ. აუცილებლად. მადლობთ ყურადღებისთვის, მადლობა შეხვედრა. ახლა